გამარჯობა ძვირფასოვანმა ყურებლებმა, მოგესალმებით ყველას და ამ ვიდეოში თქვენ გასწავლით როგორ კეთდება Windows 8 და 1-ში და Windows 10-ში ღმერთის რეჟიმი, ანუ რეჟიმ ბოგა, ასე ქვია რუსულად. ეხლა გადავიდეთ, გადავდივარ დესკტოპში. ესე იგი მე მაქვს Windows 8 და 1 და თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ, ესე იგი Windows 10-ზეც. კოდებში არის სხვადასხვა, ესე იგი კოდები არის, კოდები იქნება აღწერაში, შეგიძლიათ მონიშნოთ და გააკეთოთ ისე როგორც ვაკეთებ მე. ესე იგი ვაკეთებთ აქ 30 პაპკო, ვაკეთებთ პაპკას და ამ პაპკას ვარქმევთ სახელს, ესე იგი ვაკოპირებთ, რომელიც იქნება აღწერაში, ამ სახელს ვაკოპირებთ Windows 10-ისთვის და Windows 8-ისთვის, აი ეს არის Windows 8-ისთვის. ვაკოპირებთ და ვარქმევთ ამ პაპკას უბრალოდ სახელს. და შემდეგ ვაჭერთ ინტერს, აი როგორც უყურებთ, შეიქმნა ღმერთის რეჟიმი. ღმერთის რეჟიმი ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ არ ვეძებოთ სხვადასხვა პარამეტრები Windows-ის ნუ სხვადასხვა ადგილებზე, არის თავმოყრილი ყველა, ესე იგი ნასტროიკები, ნუ პარამეტრები, ასე ვთქვათ, ერთ პაპკაში, მაგერ არის და ვისაც გამოგადგებათ, ვისაც გამოგადგათ და მოგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი. იყავით ჩვენთან ერთად. Windows 10-ს გააკეთეთ იგივე პროცედურები, სხვაობა არაფერში არ არის, უბრალოდ არის კოდი სხვა. ახლა იგი გემშვიდობებით აბატრო.